სეიშენმა ქუჩის ბიჭებს ძლიერი კონკურენცია გაუწია. მე ვთვლი რომ კი. ეს პასუხი არის. და მე დეტექტორი რას ჩათვლის? ძალიან მაინტერესებს. მე ნამდვილად ვთვლი რომ კი. სიმართლე. გილოცავ პირველ სიმართლეს. მოდი დავიწყებ იქედან, რომ კონკურენცია ძალიან მაგარი რაღაცაა. როცა კონკურენცია არსებობს, მას თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ შოუ ბიზნესი კარგია, იმიტომ რომ ერთმანეთის მამოტივირებელი იყო რეალურად ეგ მომენტი და ჩვენთვისაც ძალიან კარგი იყო. მიუხედავად იმისა, რომ რა იყო სეიშენი ისეთი, რაც არ ქონდათ ქუჩის ბიჭებს და რაც არ ქონდა სახეს, ასე ვთქვათ, ხო? განსაკუთრებული ალბათ არაფერი, იმიტომ ყველა ნიჭიერი ჯგუფი იყო, რა თქმა უნდა, გვახასიათებს მეგობრობა და ძმაკაცობა პირდაპირ მნიშვნელობით, შემიძლია ვთქვა ორივე ჯგუფთან, ქუჩის ბიჭებთანაც, მაგრამ ანუ პერიოდი იყო, დრო იყო, ისეთი დრო, როდესაც ალბათ რაღაცა, ანუ სცენას სიახლეებს კარგად იღებდა რა და 90-იანებიც იყო, არ დაგვავიწყდეს მაშინ, ძალიან პოპულარული იყო ესეთი ჯგუფები, ბიჭები განსაკუთრებით, თქვა იგივე ექსტრით ბოისი იყო, ეს თუ გოგონების ფაის გელსი და პერიოდი იყო, როდესაც ხო, ანუ რეალურად ეს ინსპირაციებიც იყო ჩვენი. თქვენი ინსპირაცია თუ იყო, აი თქვა ჯგუფის სახე ან ქუჩის ბიჭები? თამამად შემიძლია თქვა, სახე იყო ჩვენი ინსპირაცია, იმიტომ რომ ეს იყო ის პერიოდი, როდესაც თანამედროვე მუსიკა ძალიან ძლიერად შემოვიდა ჩვენში და ჩვენც გადაწყვეტილება, მოდი პირდაპირ ვიტყვი, დამეთანხმებიან ჩემი ბიჭებიც ნახავენ ამ გადაცემას, ზუსტად ის იყო, რომ ჩვენ ქუთაისში ცხოვრობდით და ჯგუფი სეიშენი ჩამოყალიბდა ქალაქ ქუთაისში 96 წელს და რეალურად ის, რომ რაღაც კარგად მღეროდით, კარგი ბიჭები ვიყავით, ვიზუალიც ჰქონდა პირდაპირ ვიტყვი, ჰქონდა იმის ყველა შესაძლებლობა, რომ რაღაცა დიდ სცენაზე დავდგარიყავით, მაგრამ აი რა გახდა წარმატების მიზეზი, მაინც არ მეუბნები, ანუ რა ქონდათ ისეთი, რაც იმათ არ? ალბათ სწორ დროს აღმოჩნდით სწორ ადგილზე და რაღაცა რეპერტუარის სწორი შემოტანა. ესე კონკრეტულად წარმატების მიზეზი ჩვენი ესე არ ყოფილა. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს ერეკლე დიდია არის ჩვენი სტუმარი, იმიტომ რომ მე პირდაპირ ვიტყოდი, რომ ერეკლე ნამდვილად დიდია თავის მუსიკალური შემოქმედებით, რადგანაც ერეკლეს ბევრი მუსიკალური ჰიტი ვიცით ჩვენ და შეიძლება მაყურებლის დიდმა ნაწილმა არც იცოდეს, რომ ჯგუფი ლეონის, ისევე როგორც სხვადასხვა ჯგუფების, ქუჩის ბიჭების, სეიშენის და ასე შემდეგ სიმღერები თქვენ გეკუთვნით, ხო? ძალიან ბევრი. ჩვენი ნინი ბადურაშვილის გაზაფხულიას ავტორი ხარ, ეს ვიცი ძალიან კარგად, თუ ახლა გავიგრო თურმე ადექი იცეკვეს ავტორი შენ ყოფილხარ, საკო გაჭიჭილაძის სიმღერის ავტორი შენ ყოფილხარ და რა ვიცი, ესე რომ იყო ძალიან ბევრია, ხო? რატო ხარ ხოლმე ჩდილში? დღეს ლევანის მეგობრებში ვართ და რა ვიცი, ესეთი ჩამოყალიბდა ესეთი ჯგუფი სეიშენი და ლეონი ერთად გავაერთიანეთ ერთად და მე მინდა რომ წარმატებული გამოსვლა იქნება, მე მგონი ჩვენი აქ და მე მინდა რომ წარმატებები უსურვო ამ ახალ პროექტს.